მისვამ და მოექიშვარები ისე. Georgians stay here in 2015. Very, very glad seeing you here. თაშაქურ. In Brussels meeting, they have Deputy Chad and commander of our forces in Afghanistan. It's Thank you. It's a good. اصلش میگه museum است هر وقت باز ما اصلش براتون نشون. یه قلمدانی است. یه سنگ لاجورد افغانستان. დღეს ხელმოწერილი მემორანდუმი მინისტრი მუჰამედისთან ერთად იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ფუნდამენტი ჩაეყარა ჩვენ სამხედრო თანამშრომლობას. ჩვენი სამხედროები თუნდაც ეხლა, როდესაც ვიყავი კანდაგარში, იქაც ამზადებენ უკვე თუნდაც არტილერისტებს ავღანელებს, მისცეს სერტიფიკატები. ეს გაგრძელდება და ჩვენი სამხედრო თანამშრომლობა ბევრად უფრო ძლიერი ყოვლისმომცველი იქნება. მათ ჭირდება ჩვენი თანადგომა და საქართველოს მთავრობა უცხადებს ავღანურ მთავრობას თანადგომას. کشور جورجیا از مدت تقریبا سالیان دراز از چندین سال به این طرف حضور عساکرشان به حمایت از افغانستان در مقابله با تروریسم از دید ما قابل قدر است. اینا تلفات دادن، قربانی دادن که جا داره ما به نمایندگی از دولت و مردم افغانستان، از اردوی افغانستان، از حمایت بی‌دریغ کشور دوست جورجیا. ეს იყო ძალზედ მნიშვნელოვანი ვიზიტი. ჩვენ ვეწვიეთ ჩვენს ქვედანაყოფს, რომლებიც ავღანეთში აისაფის შემადგენლობაში ძალზედ ღირსეულად ასრულებენ მათზე დაკისრებულ მისიას. ვიზიტის ფარგლებში შედგა შეხვედრა აისაფის სარდალთან, გენერალ დანფორდთან, ასევე ჩვენ შევხვდით სხვა გენერლებს, რომლებიც ხელმძღვანელობენ ოპერაციას. მინდა ხაზი გავუსვა, რომ თითოეულ შეხვედრაზე ხაზგასმით იქნა აღნიშნული ჩვენი სამხედროების, ჩვენი ვაჟკაცების თავდადება და მაღალი პროფესიონალიზმი. ჩვენი ქვედანაყოფები არიან ერთ-ერთი ყველაზე სანდო და დასაყრდენი ძალები ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე კოალიციაში მონაწილე სხვა ქვედანაყოფებისთვის. ჩვენ ასევე შევხვდით ავღანეთის თავდაცვის მინისტრს. შეხვედრის დროს ხაზი გაესვა ავღანური მხრიდან იმ ძალისხმევას, რასაც ქართული მხარე ეწევა, რათა ავღანეთში დამყარდეს სტაბილურობა და გამტკიცდეს უსაფრთხოება. ეს ვიზიტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქვედანაყოფისთვის, რადგან მინისტრს ჰქონდა დაკავშირებული იყო აგვისტოს ომთან, ომის მეექვსე წლისთავთან და ჰქონდა შეხვედრები ბატალიონის, სამთო საზვერო ბატალიონის პირად შემადგენლობასთან. პირად შემადგენლობა არის ძალიან მოტივირებული, ასრულებს ძალიან კარგად ამოცანას ავღანეთში და ყველა შეხვედრაზე, ყველა გენერალთან, ყველა შეხვედრაზე ერთმნიშვნელოვნად ხაზგასმით იქნა აღნიშნული ქართული ქვედანაყოფის მნიშვნელოვანი როლი ავღანეთის რესპუბლიკაში. ძალიან კარგია, როდესაც თავდაცვის მინისტრი ჩამოდის ავღანეთში, სადაც ჩვენი ქართველი სამხედროები ასრულებენ საბრძოლო დავალებებს. ზოგადად მაღალია მოტივაცია ჩვენს ქართულ შეიარაღებულ ძალებში, როგორც საქართველოში, ასევე აისაფში. ეს ყოველდღიურად იგრძნობა და ასევე რეგიონული სარდლების მიმართ მხრიდან, ასევე აისაფის გაერთიანებული სარდლის მხრიდან არის ძალიან მაღალ დონეზე შეფასებული ქართველი ქვედანაყოფების საბრძოლო მზადყოფნის დონე.